უცხო ქვეყნის 36 მოქალაქე გააძევეს საქართველოდან, მათ შორის აზერბაიჯანის, ბანგლადეშის, ბელორუსიის, ეგვიპტის, თურქეთის, თურქმენეთის, ინდოეთის, იორდანიის, ირანის, ნეპალის, ნიგერის, პაკისტანის, რუსეთის, ფილიპინების და ჩინეთის მოქალაქეები. მოქმედი კანონმდებლობის შესაბამისად გაძევებულ პირებს ქვეყანაში შემოსვლის აკრძალვა დაუწესდათ. 2025 წლის 7 თვის სტატისტიკური მონაცემებით სულ გაძევებულია უცხო ქვეყნის 640 მოქალაქე. უნდა აღინიშნოს, რომ სამინისტროს მიგრაციის დეპარტამენტი სხვა დანაყოფებთან ერთად აქტიურად მუშაობს არალეგალური მიგრაციის წინააღმდეგ ბრძოლის მიმართულებით და უკვე ივლისის თვეში 115 უცხოელი აქვს საქართველოდან გაძევებული. გარდა ამისა, 2025 წლის 7 თვის მონაცემებით ქვეყნიდან უკვე 640 უცხოელი არის გაძევებული, რაც წინა წლის ანალოგიურ მაჩვენებელს 200-ზე მეტი პროცენტით აღემატება. საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტრო და სახელმწიფო უწყებები აგრძელებენ ეფექტურ ბრძოლას არალეგალური მიგრაციის წინააღმდეგ, ასევე მეტყველებს გამკაცრებულ მიგრაციულ პოლიტიკაზე სახელმწიფოს მიერ განხორციელებული მნიშვნელოვანი საკანონმდებლო ცვლილებები.